თანამედროვე საქართველოში საჯარო უწყებების მონოეთნიკურ გამრიყავ და არაინკლუზიურ ბუნებაზე თითქმის არავინ საუბრობს. საჯარო სამსახურებში დასაქმებულთა რამდენი პროცენტია ეთნიკური მცირესობების წარმომადგენლები, ამგვარ სტატისტიკას საჯარო უწყებები თითქმის არ აწარმოებენ. 2016 წლის მწვანე კავკასიის კვლევის მიხედვით, ადგილობრივ თვითმმართველობში, ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში დასაქმებულთა საერთო რაოდენობა 17%-ია. მაშინ, როდესაც ქვემო ქართლში ცხოვრები მოსახლეობის 59%-ია არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები. ამ კუთხით მკვეთრი დისბალანსი ჩანს მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში. ამ პრობლემაზე საუბრისას ხშირად გვესმის სამი არგუმენტი. ეთნიკური უმცირესობებმა არ იციან სახელმწიფო ენა, ეთნიკური უმცირესობებს არ აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია და ან საჯარო სამსახური პოლიტიკურად, ეთნიკურად და კულტურულად ნეიტრალური ადგილია, სადაც დასაქმება ხდება საუკეთესო შერჩევის პრინციპით. სინამდვილეში კი, ბოლო წლების განმავლობაში, არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენელ ახალგაზრდებს შორის სახელმწიფო ენის ცოდნა მკვეთრად გაიზარდა. ყოველწლიურად თითქმის 1000-მდე ახალგაზრდა აბარებს სახელმწიფო უნივერსიტეტებში. თუმცა საჯარო სამსახურში დასაქმება არადომინანტური ეთნიკური ჯგუფებისთვის ჯერ კიდევ ხელმიუწვდომელია. 2021 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებიდან გამოთხოვილი ინფორმაციის დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში 292 დასაქმებულიდან მხოლოდ 36%-ია ეთნიკური მცირესობების წარმომადგენლები. ბოლნისის მუნიციპალიტეტის 190 საჯარო მოხელიდან კი მხოლოდ 14%-ია ეთნიკური მცირესობების წარმომადგენლები. დმანისში დასაქმებული 107 საჯარო მოხელიდან მხოლოდ 23 ადამიანი არის ეთნიკური მცირესობების წარმომადგენელი. ხოლო წალკაში 45 საჯარო მოხელიდან 10 საჯარო მოხელია ეთნიკური მცირესობების წარმომადგენელი. ცენტრალურ დონეზე სამინისტროებში სტატისტიკა ეთნიკური მცირესობების დასაქმების კუთხით არ იწარმოება. თუმცა შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ სამინისტროების მნიშვნელოვანი ნაწილი მონოეთნიკურია. ხაზი უნდა გაესვას იმ საკითხსაც, რომ საჯარო უწყებები ცენტრალურ თუ ადგილობრივ დონეზე სერვისების მიწოდების კუთხით, მათ შორის ისინიც კი, ვინც ბაზისურ სოციალურ პროგრამებს თავაზობენ მოქალაქეებს, არ აწარმოებენ სტატისტიკას ეთნიკური მარკერებით. და ჩვენ არ შეგვიძლია დავინახოთ, თუ რამდენად ხელმისაწვდომია ეთნიკური მცირესობებისთვის სახელმწიფოს და ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამები და სერვისები. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის მხარდაჭერით მოქმედი 1+4 სტაჟირების პროგრამა კი ვერ არწყვეს არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების საჯარო სამსახურებში დასაქმების პრობლემას. თავად ამ პროგრამის მონაწილეებს, ახალგაზრდებს, მნიშვნელოვანი კრიტიკა აქვთ ამ პროგრამის მიმართ. ამასთანავე არ არსებობს სტატისტიკა, თუ რამდენმა ადამიანმა დაიწყო მუშაობა იმ უწყებაში, სადაც მან ამ პროგრამის ფარგლებში სტაჟირება გაიარა. ცხადია, ეს რეალობა არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენელ ახალგაზრდებს შორის ამცირებს ნდობას სახელმწიფო უწყებების მიმართ, ზრდის ნიჰილიზმს ახალგაზრდებში დასაქმების კუთხით. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ დაიწყოს ფიქრი სპეციალური მიდგომებისა და პოლიტიკების შემუშავებაზე, რათა არადომინანტური ეთნიკური ჯგუფებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს საჯარო სამსახურებში დასაქმება და გაიზარდოს ნდობა ადგილობრივი და ცენტრალური უწყებების მიმართ. მით უმეტეს მაშინ, როცა უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა აბარებს საქართველოს უნივერსიტეტებში და ამ რეალობაში გვაქვს რესურსი არადომინანტური ეთნიკური უმცირესობების საჯარო სამსახურებში დასაქმებისთვის.